მანქანა BMW, მეშვიდე სერია, ფერი აქვს კლასიკა, ვოლკივი წერია. მანევრი, ფარფატი, თითქოს და ფერია. სიჩქარით პირველი, კომფორტით მგელია. მანქანის ერთადერთი მინუსი თუ შეიძლება ეს ასე ჩაითვალოს, არის მისი სიმორცხვე, იმიტომ რომ ის მფლობელის გარეშე კაპოტს არ აიხდის. სანომრე ნიშანზე ნათლად ჩანს, რომ ის არის 750 M Twin Turbo. მანქანა BMW-ებში უგრძესია და ის თითქმის ლიმუზინობამდეა მისული, ამიტომ მას მისმა შემქმნელებმა ლონგინოზი უწოდეს. მანქანა ნაწყენს არ ტოვებს არც ერთი პროფესიის ადამიანს. ის არის როგორც ბიზნეს, ასევე ხულიგან კლასი. მანქანა უმორჩილესია და ის პატრონს თითის დაქნევაზე ემორჩილება. სალონი, როგორც ხედავთ, გაწყობილია ალკანტარას ჯიშის ცრუ სტყავისგან. მანქანა აღჭურვილია პანორამით, ვერანდითა და აივნით. მანქანის კარები აღჭურვილია ნაბოზარი ძმაკაცისაგან თავდაცვის სისტემით, რადგან ის მიჯახუნების გარეშე შეწოვით იკეტება. სიჩქარეა კომეტის ან სიჩქარე რაკეტის. მოწყობა აქვს ამას სრულად ემის პაკეტის. დაალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და შემდეგი იქნება შენი მანქანის ტესტ დრაივი.